ახალგაზრდების თვის და ძალიან კარგი იქნება. მე ჩემ პირადად მაგალითად ძალიან გავიხარდება კინოთეატრი თუ გაგვიხსნიან და რაღაც ისეთები რა, რომელიც ყველა ქალაქისთვის აუცილებელია და ყველა თანამედროვე ბავშვისთვის აუცილებელია, თუნდაც საცურაო მოედანი, ან უფრო კარგი სკვერები, ბაღები და რა ვიცი, ჩვენც უფრო კარგი იქნება, უფრო მრავალფეროვანი ცხოვრება გვექნება და უკეთესი იქნება. ახალციხეში არ არის გასართობი საშუალებები, ვისურვებდი რომ ყოფილიყო აკვაპარკი და თუ რაიმე ნებისმიერი გაკეთდებოდა, ძალიან კარგი იქნებოდა. ანუ არ არის ახალციხეში ისეთი საშუალებები, რომ ადამიანმა გაერთო რაღაც, ანუ ახალგაზრდული საშუალებები უფრო რომ იყოს განვითარებული არ არის ამ ქალაქში და დისკო კლუბები იქნება, ბარი იქნება, თუ ეს ყველა გასართობი საშუალება რაც ახალგაზრდას შეეფერება და რაც ძველებრივ ნორმალურ ქალაქს. სამებოდი ახალციხეში ყოფილიყო მნიშვნელოვანი გასართობი ადგილები, რომელიც ახალციხეში არ არის. კინო, რომელიც ხშირად გამართება და ექნება ახალგაზრდებს საშუალება ხშირად უყურონ ფილმებს, გასართობი საშუალებებიც უნდა იყოს. მუზეუმიერად, რა თქმა უნდა, რომელიც აკლია ხალხს. არ არის ახალციხეში არანაირი გასართობი საშუალება და კარგი იქნება თუ დისკოთეკების რამ